Okay, გამარჯობა ხალხო. კიდევ ერთხელ და ესე იგი გამოვიდა Hearts and Homes update-ი და დიდი მსჯელობის და დავიდარების შედეგად გადავწყვიტეთ რომ დაგვეწყო ახალი world-ი. ხო, დავიწყეთ და ნუ ახალი რაღაცებია დამატებული, რებალანსია, რაღაცებია შეცვლილი და საუკეთესოდ რომ გამოვცადოთ ასე ვთქვათ ეს ყველაფერი, დეველოპერებიც რეკომენდაციას უწევდნენ რომ დაგვეწყო ახალი world-ი და ნუ ჩვენც დავიწყეთ რა და შემოგვიერთდა სოფია. ჰალო. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ხართ? აბა სასტავ. რავი, ახლა ჩამომაგდო ამ იმან რა ქვია, ვალკირიამ და თქვენც თუ შემოხვალთ. მომჯამე არ შემოსულარ ჯერ. აიპიდებს იმაში. დისკორდის არხზე და მოდები გიყენია თუ? არა, მოდები არ მუშაობს ჯერჯერობით. ოკეი. ანუ გასათიში გეკნება თუ ის არის რა ქვია. კი ბატონო. ხო. კაი, ყველა რო შემოვა და აქ ვიქნებით, დაგიბრუნდებით, ესე იგი, ხო. ოკეი, ესე იგი, გასვლა მომიწია 1:15 წუთით და მივეპარე ირემს, რომ მოვედი და მოვკალი და პირველი ცვლილება რაც დავინახე არის ის, რომ ირემი აგდებს ირმის ხორცს. სასწაული. ა, მანამდე არ აგდებნა? ანუ dear meat აწერია და არა უბრალოდ რომ meat. ადრე უბრალოდ რომ meat. მოდიო. მაგრამ მეინება ეს ორორტავენი great wolf-ი მესრის. მეორე ირემი ჩავაძაღლე. და ორორ ა, იმან ორი ჰაიდი დამიგდო, ამან ერთი წინაზე ყველა ერთიანი ერთს აგდებდა. Anyway, სასაც. ნი რატომ? აი, სათხარტ თქვენ. Help. ბიჭი. მუშტები რა იღე შენი რაღაცები, დუ. Это чавицо. What the fuck? Модиак. Кай модивар მე და ნახო ერთი რას ჩალიჩობთ მან. აუ, ერთ გრეიდორს ვაგებძვით 1 საათია. აჰა, აუ კიდე ერთი მოდი. მე გარაფერი ხარ. ანი დავაკან. აჰ, დავიღალ. კიდე მოვიდა. კლუბი არ გაქვთ არა მე? კი, მაგრამ კრედიტ ვახებისთვის ცუდი არის ეგა. აბა, ან არ მდითურთხავ თუ ჰეჩეთ. ჰეჩეთ ნაჭამები. ოკეი. ო, სოკოები. ო, ნო. ჰუ. ახი, აქტებს ფორმის. ახები მინდა ეხა, იმიტომ რომ ზმანი დასაცმელი. ეს ამაში არ შეხსულა თაფახტა. გასთან შენ მოვარდი და ამობიქა? აჰა, ეს ნეკი გავაგორე. და უნ ექსისტვის მინდა ცოტა ხე გააქვთ კიდე, რამდენი ერთი ხე მინდა ლიტერალურად. აა, უკვე მაქვს. უკვე Black Forest-ში ვარ. პატარა პოკეტი არის. კი. და вообще скамი ფაინგუდი არის. ჰა. თინს ხრი და ხომ ეს ისა თუ? ინტერის ლოკეიშენი გააგდო. უკვე? What? აი. Okay, nice. Cool. ნა. ეს დერი საკმონახე კაცო. აგერ არის ამის უკან. აა, ისე კი თოჯაკი ერთი რა. ჰმ. ვიდაში ჩვენ გავარდით ახლა პატრაპინაში Black Forest-ში თორე. კაი, საით წავიდეთ? აა, კონი და არა კიდე მოწია ეს რაბრაბანტია. That's your choice. Okay, your choice. I'm not questioning it. No, my choice. დაყაჭეთ ლედერ. Frida Buba. What the fuck? ლედერები, სტრაფა. არ მაქვს რაღაცვილიჭი იყო. აა, კი, მართალ ხარ. აი, სა ჩაკუჩიც გავიკეთო. ჰმმ. Very nice. ა ბორატის ყურება მომინდა. Very nice, great success. Very nice. Oh, hail warrior, hail. Oh hell no.
აქ ვარ შევსახლდეს. მეც მაგას ფიქრობდი, კაი ადგილია, მაგრამ მაშინებულია საქმე. აგე რაღაც კიბრია. დავინაცვლოთ ახლავე. აა ეს სოფია, აქეთ არის კიდე დათანდება კიდე მაგას. აფხარ მოდია. Эй, фак. Пиута, კაცი. Yes. Ora esit bonusi minda gijiviti me. Ushtebs urakhuno. Au, randomi aria es ra. Tanekebi arin kidev khatak. Ai, vai. Jones. De Tysoni kharzo. Bicho. Da kho dablokhe dartma khat. E. Ai. Ano shikim klaps rajandaba. Tens gastagereben, kho? А, ყურა დემეჯი აქვს ატო ბოუს მომგონი გასტილი. იმიტომ რომ ძალიან ადგილად ყვა მეც. ო, ფენტინას. ა, ნახე, ანუ სტეგერ მითერი გაქვს და რო გირტყავენ და თუ ძალიან გირტყეს ისტანები, ა. აჰა. ნა, ეს ეგეც რაღაც ახალი. ფლინტები აგროვე. აბა, ფლინტ. ა კიდე ის დაუმატებიათ რომ იზერო დააჭერდა გიჭირავს კრებს არ გჭირდება სპამი. აა შენ ტოსას როდე დაუმატებ. იპ. აქ ის არის გემის ნაგლეჯი გდია ვიღაცა საწყალი. პიტექსი გვინდა და რაღაცა იქნება იდეას. აჰა. ეს კაია ახლოს ვეგოქ ის რა ქვია. კრემები ხო აქვეყოთ და აი კაკრას ბორი გაჭითა. там вот гинда агер мара цқалтан гинда база идеяш хо агер хо медоусия да акве ро хо да эс рац არის патара виледжи ро ვიპოვეთ გონი кай аба цацқиси базისთვის цқалтанაც არის медоусიც მარია патано იყო თაფოს და ის ნისლი რა ყველაფერი გალუთეთ კაც მეც აქ რამ მომწამლა ა ეს არის ბიჰაილი პის პი ვათი HP მაქვს. ჰე. აი ესე იგი დავდგა, დავდგა. აი სახლია ჩემი დაგასწარეთ ყოველს. რომელი შუაში როა დიდი? ეს ყველაზე მარცხენაა იყო. ის ახო დაიცა სტოპ. ისრები მაქვს. დავუტანე. აი ჩემი არის ეს რა ძმაო რა. ვაშენი. ეს დოხი რომ მოგინდა. You fucking. აა ბლოკინგ ზეთ სკილია. ნახე, ხო არისო აქამდე. იყო, იყო. ბლოკინგი? ოკეი, ახლა გავიკეთო მე აქ რას ვაკეთებ? Crafting station. Right, okay. თაი საწოლიც არის აქვეთ? აბანტე ვერ ვერიყენებ ხო? აბანტე ვერო. რა არის პატარა სახლები ხა დარჩა? It's kind of dumb. ბიჰაივები დავიდგი ჩემ სახლთან. აი სოფლის მეურნეობა. თორჩები თუ გინდათ, შეიძლება შევაკმო 4 ცალი მაქვს მეტი. არა, იმას შვები ახლა მე რესტით ბონუსს ვიღებ და მე ცოტა ხეებს ავიღებ. აა საჭმელი ეს. რატები ისახლა ერთ კონკრეტულ ის. +25 health, +5 stamina. ა, მაშრუმი გაძლევს 15-15-ს. ოკეი. ესე იგი, ახლა მჭირდება campfire-ი, ხო, სადმე. ხო. Cooked deer meat. 35 health, 7 stamina. ამა ცოტა შეჩევა დამჭირდება ამაზე. კაი, ხე მინდა ესე იგი, მე ხარ ამ სანამ ხარ არ არის იმენა ეჭრიით ყველაფერს. ყველა ხე რა ზასას და ინახავთ მოჭერი. რატო გართულება აქვს? აუს და ისო რა ქვია, მონიშნეთ სადაც მოჭრით რომ მე დავრგავ ხელა ხლაო რა და აი ო ფლინტი გაქვთ? ა მომენტ ფლინტია მეც მაქვს. 6 მაქვს ჯერმა. ა კიდე ერთი ის რაც დაამატეს არის ის რომ ფაინვუდის დარგვა შეიძლება სიდებს დროპავენ. ეგეც და მუხაც. აი მუხა ძალიან მასა ინტერესო იქნება ჩემთვის.
უცნაური დიზაინი აქვს და კაი რაღაცები შეიძლება. აა, ნახე, აუ რა кайია. ჩეხვა შეგიძლია present hold-ით იმით ფეშის. ჩეხვა რა, ჩეხა უფრო სწორად, მაგრამ და დარტყმაც. present hold-ს უშვები კომბოებს. ახებს ახლა ვეკებო კლო. აა, აუ რა кайია. მე მაუს ფუჭდებოდა რა ჯანდაბა. ora mouse click-ებზე აქ გარანტია ძმაო და ვალა იმის გამო გარანტია სიმაშე Razer-ი და ისე რა ქვია Iron Gate-ი ერთად მუშაობენ. ამის მოდიც იყო ვაფშე და ამ იმაზე რა ქვია present hold mining-ზე, მაგრამ რაღაცამ გააფუჭა მე რა. ზუსტად არ ვიცი რა, მაგრამ ოკეი. ჩემი სახლი იყო ეს, ხო? ოკეი. რამეს საწვავი რაღაცები რო გაიგეთ. ხო, რამეს დაუმიუდგავ რო. ეთყობოდეს რომ ჩემნაირი იმისა ქვი ადვანს ადამიანის სახლია რა. აა, repair. ხები აღარ მაქვს საწვავი რა. wood wall 1 by 1 okay უკვე ახალ რაღაცებს ხედავ და wood wall 26 pro градуსი wood roof ეს რაღაც თავი აქვს ტიპს მაგან დამანტერესა და დაბალი კედლები რო იყო half wall ეს კონი მაგის ერთიანი ვარიანტი არის ასე განეში საინტერესოა მე კაი აა ეს ლობინი მოგვიგრი აჰა კარი კარიმ აშა ჩემი ხორცი კაპიტალური რემონტი მაქვს იმენა შემიძლია გასეს ხო ცოტა ხნით ერთი ირმის ხორცი მე აი გადახურვა დავასრულოთ ამის შევაკეთოთ ასე ასე ხო ხო ფაილ point stack ინტერესო ახო ეგისა თუ display your riches ვამბობდნენ დიახ which we don't have at the moment აა ისინი მოდიან ის ჩანდაბები tengo ო აგერ ამის ის შეიძლება შენ გეცოდინება შენებელი კაცი ხარ არა აი აკრო დირკა სახურავში შუაში ამის რა მითამოსება შემიძლია? half floor bit box აქვს მაგას გარდა. ჰმ. ახალი პატარა half floor ციდიაში. უფრო კარგად მოიშლის. ჰმ. აჰა. ნო, კუ. და საიდან დასნებე? გარდა ისნება და შუაში ჩავს. მე დავარი ფერა ჩემი სახლი უკვე პლაგიატი ესეც შემიკეთე რა ერთი აქ რა მე უნდა დავდო რომ ჩემი სახლია რა შეიძლება დავდო ერთ არაფერი იდეაში anyway how are me the crude bow laser scraps არ გვაქვს 5 ცალი მაქვს შემიძლია ის დავით აა ნუ ლოგინი შემიძლია დავით აა laser scrap-ები აი ხებარი ოკეი მე ჩემს შულს აღარ გავიკეთებ ამ playthrough-ში შულს გაეშე ოკეი კაკუ კაი ეს ხახვი ხო არა გაქვს მა კენ არა ჰიერ Yikes. Э, мушти мне вартки да дахура карები? А, რა, ჩემ, არა, მე დავხურე შეიძლება. აა. ეს პატარა კარი არ მომწონს და არ შემიძლია რომ დიდი კარი იმას აკვნა, დავიდგა. ამ სახში არა, მაშინ უნდა გადააკეთო. აა, მეცა, კიდე ხემი და წავალ მოვჭრიეთ. მეც. ამ great offers სინათრე ცეცხლის ხოშინა და უცბად გამონათებები რო აქვთ ხოლმე ბრეივინგის და რომ მოგიბრუნდები. სანამ თორჩი გიჭერო. კონკი უფრო სტაბილის არის. აუცხდება თოფი წამში. ეს ხლები ფიახს. Goldfish brain. ეჰ აბსუს ჩემი.
თითქმის Black Metal Gear-ი. ოკ, ფლიტი გვინდა თორე ამ ნაჯახით მოწეხებს. ძალიან ბევრი მოდიან ჩემთან. მე მენა კიდეში რო ვარ, მე მგონი მაგით. აჰა, დიდი კაცო. ეე ბატონო. იორბა. ასე ყოჩაცული არ იდეაში. შუაში ვარ მე. აა მე ისე ბარიერები უნდა აღვაშენოთ. სადარი? აი, ისეთ ფლინტო. ეს ეს კამერის ეს ტიპი. Any flint? Nope. How dumb is this? Այս Black Forest չի իտուլեպա ակտին արիքն եմա։ Սուխիտ։ Սետ մետի թինի գաղթում է, ես ես տամպալի նախ է մովի դա իմ աշվա։ Ոյ, բրադր։ Նեքի կամիտ բիս ուսասրով աշի։ Հիմինա աղար խոյդավ տա կարգ ուսկիտ է Ո դիյակ շետ է գեներատո Սու շիշի սիստեմատ է աղատես Դիպի կրուգ էպս Այամ չիրաղդան շեմինա խոմո դիեպա Այկրե სახლი გაქვს შესაკეთებელი. ბრა. სტოპ. შეძლის აღშენა. აი ეს არის კაცო იქ. სახურავი გაკლია და მაინდა შემოვედი. გადარავე. ეს სახურავი მომ აკლია რომ ის მიდევში ცეცხლი. აუ. მე ცივილიზებული ადამიანები ჩირაღდანს ჩავდგა. Ամարա, մերը մի ուպնեպա կթիվով Անու մեկ ավետի իմի ստույսրո գամեկը թեպինա Գլինտ էկս, էրդի վլինտի գաղք ձետ մետի Այդ Oh. Chimney. Flinty ginda. Ert tsari ki. Modian bruti modis CX. Katavida flinty. Tengo chaatsagles. No flint. Flint ki ara es am bruts ra mouxerxot tore flints. Gaiksa ideash tu ara. Ara agera ira gaiksa chi. Չեմի արախիվ ու տեղան գոնի մեր մեր մատիտում Հան դոքնը դա ու զոլոց խորակ զակորը Այմ մեր ակայիտ էպտա շեն ու այն դան Այս ռոլը Ոխ չէ դան պան Ուրանի ու այմ աշվ բայի չար ջէ բայցի բող Սալա էրտո բաշի է Գաչերը, գաչերը, ստտիոս գաչերը Դամպալո, դամպալո Այգրը Թիբեկ Թիբեկ Թենգոս գոմի գավիտանոտաբարա մեկն է բոտա Թենգո, էրդ թինս գարդմ է ուծմաս ուենացվալ Վլինտ, ես թին իրա Ոգիտ ծույմազ է իսեպ տաք որ դիրա նաղացիսը գաղուկ է թխոմը Մմմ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 մ
Ასე გეყოფა ხოლმე ეს. ეკრანში მოაგროვებ. Romel new structure. This. That's option. Ახა მიშენების პერსპექტივით იმაშობი. აკეთებ რაღაც. არა, მოიცა. მერიდან ვარ ფასადი არ უნდა დაირყოს რა. ესე. ხო არ დაიძინებდი რომ გათენდეს და დაფოწყნარად ვიქნებით. Tengo man draginda? აა. მე ხო მოგვდი. მოგდი. ხო, მარა. ტიპს ეჩხუბო. ადრაკინა ბჭო. დედასავით ეჩხუბო. Okay, Flint X. დავსნები მენ, აჰა, ძლივს. Flint X-ი მაქვს, ეს შემიძლია. ის დაამატეს კიდე რაღაც ტრეშკენის თემა, მარა. გონი ჯერ ვერ კრაფტავთ, ხო? ანუ ძველი აიტემების გადაგდების პონჩი, მაგრამ ჯერ აშკარად ვერ კრაფტავთ მაგიმას. ეს რა, ლუპსაიდი დროა. ან ისინი რატო არ არის Minecraft-ში რა? მუშები რო იყენებენ ხოლმე შენობის შენებლობის თვის რა ქვია. ხარაჩოები? ხარაჩოები რა არის რა თქმა და დათკიდა. კიბეები რო არის? потом захват ходусиан. А вы рошенов харач помсу да гирам. Ага. Ха. Pretty cool, huh? I shall copy. Is it there? Yeah. Building. Ah, inverted wall. Hmm. Yeah, I want shale about progzeli gadmosaparebeli dachirdes. ჩამანია ჩვენ და გვამშორის. დოგო. აა, like this, ha. და 26-იანი ჩოულებრივი. აა. Yeah. Nice. საინტერესო. აა. თათაში პატარა half wall-ით შეგელია დაუდგა, ამერ ვარ შემოგეხდეს ეს. ანუ ეს ჩანგ სხვადასხვა ფერის ჩანგლები რო არის, ყვითელი არის სტამინასი, წითელია ჰელსის და თეთრია ნეიტრალური, ანუ ორივე როა, ხო? ხო. ოკეი. ეს ციკლეთ ვახი გამომყო. სად არისო? მე რამე წესიერი არ ახსოვრი, ვერ გავიკეთებ. No, ჩემი ძველი სახლი, ამ სახლის ძველი სტრუქტურა არის მენა. Flint spear. ნაი. ნაიფიც ხო არ ცადო თამაშია ბა ერთი. აა, მე მინდა ცადო პირადად. აი მეც სულ სპიერებით თამაშობ ხოლმე და ერთი ნაიფით ვწდი. ნაიფი. ერთი ძალი შუბი მაინც გავაკეთე. გავისტორე. ანუ წიწინა პლეისრუში სულ შუბებით დავდიოდი და შევღონდი ვგონებ. ო, ეს რა არის? შამან. ჰელო. აა, ლეზერს ხები ხო არ გქონდა თქვენ თორიც ან. კიდე ერთი ძალი. შეიძლება. მეცა მომწამლა ამ დამპალმა. ვაიმე. Send help out და ბრუტია კიდე. შუბი რომია. აი, შენ თუ შუბით ხარ, მოდი. პუნქ. გაიცნა, სიცხლე ამ დამბრუნდა.
და ჩემი ცეცხლი კაც ცოტა იმას აკვნა. გავთბე. ჰე, ბრუტმა შეო, ბრუტ შეოტია იმე, ფიგებმა. Very nice. ბახში არა აქ ამ სპირს დემეიჯი. ამას წინა. გონი დააბალანსეს ან რაღაც. ამან ამოიჰილა, ხო? უშენი იურმე დედა. ოი, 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 ოი. რაგაცინებს დაგვინგრევენ ახლა ბაზას და იყავი ეგრე მოკამოდი კარო. Yikes. ეს დამპალი ჰილავს იმენა. დედა შენი დაჰილე. რაღაცად რო გავყოთ ეგენი. აი, აგერ ბრუტი, ბრუტს იქნებ დავიაგ რო ბრუტი. მოდი აქ, ოი. ფუსი. Oh shit. Bonk. ფუსი, ფუსი. Bonk. ეს კიდე აშენებს. კაი, მოდი აქ ეს ამოძმაერდი. ეგინდა თორგავი. მეგობარი უნდა გაგაცნო, მოდი. უფთხილდები, აქ არ მოიყვანო, მე ვიჰილებ. კიდე მესამე მოდი საკა. ხო. ვიჰილები ძმა ვარა, არ მაინტერესებს. ვისებ ძუ ესეთ გამწარებული. ბრუტია და შამარი და ტანკი და ჰილერი მოვიდა, ნუ ბერზერკერი და ჰილერი. აა, ფოისონი არ ხო თქვა. ესე დაუდგინა ხე. მოკლა. აბდეთ. და ლოგინი კიდე არ ჩაგიდგავს, ხო და რაღაც შორს გაჩდები. არ მქონდა ხო. ოკეი. კაი, შვილდი. რა აგრესიულად მოდიან მართლა, რა აბსურდია. ეს სამის 4 ციკლი მაქვს. აა, შამანი მოკვდა. პროდიტი. და ვა, ნახე ახალი ის და რაღაცა. Puke Paris allows the consumer to quickly evacuate any misplaced meal and start a შეჭამარწევდა სხვა სხვა საჭმელს ჭამია. ხო, დარიკა. ანუ თუ შემთხვევით სხვა საჭმელი ჭამე, შეგიძლია ეს რაღაც კენკრა ჭამო, არწევდა გირეცდება საჭმლის ის რა. კი, ახლა იმ ვიდეოში თქვენს რომ don't stand near your friends or that. Straight out. Yes, much sadari. It's quickly in chatter. I bring tidings. Eww. Shadow chem sign zera tsaria. No boys allowed. That's sexist. Ay nakhit. Look. No boys allowed. Kad yakhna. I identify as a female. Oh. What a chimp top song. Mokpara, mokpara top. Wow. Mere ukoit no boys allowed at. Bichebit snobilevi arian, please kurdobit. Da da imastan kide kartan darzqebis kide. Eu. ფეთოთრა დღეში ვყავა. აი, იქს. აი, ჩესტი მიდა. ვუდი აღარ მო. ვუდი მაინც მომეცით რა უბიდურებმა. 15 მაგრამდე. რასაც ორი უნდა დაუდგასოთაც. ანი ტიპეთ. მოდი მოგცემ კაცო, მოდი. Crude bow laser scrap წავედი მე ტახებზე უნდა ვინადირო. მე ტანსაც მელი კიდე არ მაქვს. საინი როგორ გააცე? აა, შენ ის დაგეწვა. Alright, საჭმელი. აჰა, ამდენი გინდა? 300. არ მაქვს, აჰა, შენ 5. დამასი, მომინდომა აგენ. მუქთაზე ცხოვრება. ენა კლინჯი, ლინიჯი ხო არ გონია გოგოებს მანებს რო უთრო პავენ ხო. ადი და მოჭერი. აგეს ვაკეთე, პრესი 5 ხე არ მინდა და დაგიბრუნებ უკვე. ა მოიცემ ისმებს. ეს შეწვა არ არის, ასე თქვენ თა? აა, საწუნის შეწვა? ო. აა, დაიდგი, ჩემთან არის კი. არ მაქვს მაგის ხე. ჩემთან არის, ჩემთან. ჩემთანაც არის. მაგრამ არ შეხვედა ჩემს ახს.
ეხა დაჭirdება რაღაცა ამას მე რა. და იმ მომს და მე მიშენ. მე სად გაიჭედა ნახე ერთი წა. სადაც. What? What is this? Is ra. Bre. ამას მე მოვჭრია. Oh shit. Oh my. მომხდა თავში help. ნაბა მის მოჭრილი რა იქნებოდა სხვა. ტიპმა გამიჩალი, ჩვენ ნახე შეიძლება ეკვე ხა ერთი ჩავარტყი და იმენ. ტიპი დაუდეთ. ის კორონაა. მაიბუთ. ნო. კიდე კიდე. ეხმარები ძმა, რა ის კი არა ვარ რაცა. No poisonous and shit. მე მინდა ტახების მისი კვდილება და დავაი ცოტა აკეთე. ფული კარგად მომპარე, ზოგადად ფუტკრები გადაშენების პირას არიან, რა ვიცი. ფუტკარი. Okay. მაგითო დაუნგრიეს კახო და გადმოიტანე შენთან. ხო მე უნდა სკალში არ გქაღებულჯე. და? კიდე ერთი სკარო არის მარჯვენა ნაწილში, ვირეჯის. მე მაგას ვერ ჩამოხდი ფანგრევის კარეში. მანახეო. ვისეპარები? ო. ყველა ასე აღმოსავლეთ სახლში იდეაში ახლა. ო, ეს სპიერ. მაი სპიერ. აი შემოვიდეთ. სამი ლედერი თუ გაქვთ მომეცით რა, თორე მაღალ ტიტული და მყავს ეს ქერქი და ის. ცირცხვილია. ო, ერთვარცხლიანი ირემია, ბრო. დასაცველი თავისი რომ უყვა. დაგი კარგა შეგხვდით თუ? რა ვიცი ეს. აგერა შენი სპიერი, თენგო. აკუნ. Thank you. ის ირემი მინდა ის ერთ-ერთი კლავიანი დამპალი ჩავაზავო. შეხო გაგშენე ისა. სპირო. არა, არ გამიგეთები. მე ღორები მინდა რომ შვილდი გავიკეთო და ღორები რაღაცა არ ჩანა რა. ო. ო, you missed. ყველაზე ეფექტური მეთოდი ირმებზე ნადირობის. კაია ეხა აზრია რა გამათევნას ისევ ღორებს გავეკიდო ჯობს. ან დაველოდო სანამ აგრო მოიხსნება და ამ სნეკი ღორები მე ერთი არ შემხოდრია თქვენსაც. ო destroyed. Ო, ჰედშოტი და არ მოკვდა. ახევარს ჰეპე დააგდა მარტო. კაი, რავი, მოურჩებით ალბათ ამ ეპიზოდს აქ და რაღაცაან ისეთ მარტივ რაღაცებს გავაკეთებთ, ნუ ყოველ შემთხვევაში რავი, ხარა მოვა ალბათ და ბაზის აშენებასაც ცოტა რაღაცის დამსგავსებას რო დავიწყებთ, მე დავბრუნდებით სავარაუდოდ. ოკალი. ამბა კარგად. მოკლა.